მოგესალმებით, მე გახლავართ ნიუ ცხოვრება ძე ილიას უნივერსიტეტის მაგისტრი, კერძო ბიზნეს სამართლის კუთხით და წარმოგიდგეთ ვიდეო ლექციას მემკვიდრეობის სამართლის შესახებ. განსაკუთრებით კი ვისაუბრებ კანონის მემკვიდრეობის შესახებ. Უპირველესად მინდა ორი ოდე სიტყვით შევიღოთ სამოქალაქო სამართალს, თუ როგორ შეიქმნა საერთოდ სამოქალაქო სამართალი და რა აუცილებლობას წარმოადგენდა მისი შექმნა. Სამოქალაქო სამართალი როგორც თავის წარმომავლობას, ასევე სახელწოდებას რომის იმპერიას უმადლის კორპუს იურის ცივილის, ანუ სამოქალაქო კანონთა კრებული, საყოველთაოდ აღიარებული სახელი არის, რომელიც იუსტინიანეს მიერ შექმნილ რომის სამართალს ეწოდა მე-16 საუკუნიდან. კრებული ოთხი ნაწილისაგან შედგებოდა. პირველი ნაწილი ეს არის ინსტიტუციები, მეორე დიგესტები ანუ პანდექტები, მესამე იუსტინიანეს კოდექსი და მეოთხე ნოველები. შემდგომში კი თითოეულმა ამ კანონმა კანონის ძალა მიიღო. იუსტინიანეს კოდიფიკაციის მეოთხე ნაწილი, როგორც უკვე აღნიშნე, არის ნოველები, რომელშიც შევიდა ახალი მასა. ამ კოდიფიკაციით თანამედროვე გახდა სამართლის სხვადასხვა დარგი: საჯარო, საოჯახო და სამემკვიდრეო სამართალი. ისტორიული ბედუგომართობის გამო დიდი კოდიფიკაციის პროცესში საქართველოს მონაწილეობა არ მიუღია, თუმცა ყურადღება უნდა მიუაქციოთ ვახტანგ მეექვსის დროინდელ სამართალშემოქმედებით საქმიანობასაც. 1991 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ შეიქმნა აუცილებლობა იმისა, რომ სამოქალაქო კოდექსი შექმნილიყო. 1997 წლის 26 ივნის საქართველოს პარლამენტმა ერთახმად მიიღო სამოქალაქო კოდექსი, რომელიც პირველი სამოქალაქო კოდექსი იყო საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის მეექვსე ნაწილი კი მოიცავს მემკვიდრეობით სამართლის ნორმებს. მემკვიდრეობითი სამართალი შეეხება ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რომელსაც არ ეგურებს საქართველოს სამოქალაქო კოდექსი. ვინაიდან პირის გარდაცვალების შემდეგ დგება საკითხი მისი ქონების მემკვიდრეთა შორის გაყოფისა. თითქმის ყოველთვის არსებობს დავა, თუ ვის რა წილი ეკუთვნის, ან თუ ეკუთვნის საერთოდ. დავა მით უფრო მძაფრია, რაც უფრო დიდია მემკვიდრეობის ქონება. შესაბამისად, მსგავსი დავების არსებობის შემთხვევაში საქმე უმეტესად გადაეცემა სასამართლოს. სადაც დავადი ძირითადად მემკვიდრეობითი სამართლის მარეგულირებელი ნორმების შედეგად წყდება. გამომდინარე იქიდან, რომ კანონი არ არის უხარვესო, მემკვიდრეობითი სამართლის მარეგულირებელი ნორმებში გვხვდება ისეთი მუხლები, რომლებიც შინაარსობრივად ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან. სამართლის ის ნორმები, რომელიც განსაზღვრავენ გარდაცვლილი პირის ქონების მემკვიდრეებზე გადასვლის წესს და ფარგლებს, შეადგენენ სამოქალაქო სამართლის ერთ-ერთ ნაწილს, რომელსაც მემკვიდრეობის სამართალი ეწოდება. პირის მემკვიდრედ მოწვევა და სამკვიდროს მიღება კი არის მემკვიდრეობის უფლება, რომელიც თავისი ბუნებით კონსტიტუციური უფლება. საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლით დადგენილია, რომ საკუთრება და მემკვიდრეობის უფლება აღიარებული და ხელშეუვალია. დაუშვებელია საკუთრების მისი შეძენის, გასხვისების ან მემკვიდრეობის მიღების საყოველთაო უფლების გაუქმება. აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებისათვის დასაშვებია მემკვიდრეობის უფლების შეზღუდვა კანონით განსაზღვრულ შემთხვევებში და დადგენილი წესით. ეს დებულებები უდევს საფუძვლად სამოქალაქო კოდექსის მეექვსე წიგნის მემკვიდრეობითი სამართლის კონკრეტულ სამართლებრივ ნორმებს. შეიძლება ითქვას, რომ მემკვიდრეობის კანონდაბლობა კომპლექსური ხასიათისაა. მასში უმნიშვნელოვანესი ნაწილი სამოქალაქო სამართლებრივი ნორმებია. ამასთან მემკვიდრეობითი ურთიერთობისათვის განსაზღვრული ნაწილი რეგულირდება მიწის, საფინანსო, ადმინისტრაციული, პროცესუალური და სხვა სახის კანონდაბლობის ნორმების დახმარებით. მემკვიდრეობის კანონდაბლობის მოქმედების სფერო შედარებით ფართო, ვიდრე სამემკვიდრეო წმინდა სამოქალაქო სამართლებრივი ნორმების. სხვა დარგების ნორმების გამოყენების აუცილებლობა მემკვიდრეობით კანონდაბლობას ანიჭებს კომპლექსურ ხასიათს, რაც თავის მხრივ მემკვიდრეობით ურთიერთობათა ყველა დეტალი სამართლებრივი რეგულირების უზრუნველყოფის საფუძველი არის. სამართლებრივი ნორმების ერთობლიობა, რომის საფუძველზეც რეგულირდება მემკვიდრეობითი ურთიერთობა, წარმოადგენს მემკვიდრეობით კანონდაბლობას.
მემკვიდრეობის სხვადასხვა სახეები არის კანონით და ანდერძით მემკვიდრეობა, მაგრამ კანონი ითვალისწინებს ისეთ დებულებებს, რომლებიც მათთვის საერთო არის. მამკვიდრებელი, ანუ სამკვიდროს დამტოვებელი არის ის პირი, რომლის გარდაცვალების შემდეგ მისი ქონება სხვა პირზე გადადის. ის შეიძლება იყოს მხოლოდ ფიზიკური პირი, მამკვიდრებისათვის ყველა შემთხვევაში არ არის აუცილებელი ქმედუნარიანობა. ის შეიძლება იყოს არასრულწლოვანი და ქმედუნარო დაღიარებული, თუ საქმე არ ეხება ანდერძის მემკვიდრეობას. ანუ ანდერძის მემკვიდრეობასთან თუ გაქვს საქმე, მაშინ მამკვიდრებელი აუცილებლად უნდა იყოს ქმედუნარიანი პირი. Ну, ამ შემთხვევაში ქმედუნარიანობა აუცილებელი არის პირისათვის, რომელსაც სურს ანდერძით დაუტოვოს თავისი ქონება. Მაგრამ რაც შეეხება მემკვიდრეს, მემკვიდრე ის პირია, რომელზეც გადადის მამკვიდრებლის ქონება და მამკვიდრებისაგან განსხვავებით მემკვიდრე შეიძლება იყოს არამხოლოდ ფიზიკური პირი, არამედ იურიდიული პირი და მათ შორის ხაზინაც. მაგრამ აქვე დავწერე, რომ იურიდიული პირი ანდერძით მემკვიდრე იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იგი შექმნილი იყო სამკვიდროს გახსნის მომენტისათვის. Თუმცა ფიზიკური პირის შემთხვევაში არსებობს გამონაკლისები. Მაგალითად, მემკვიდრეები შეიძლება იყვნენ ის ფიზიკური პირები, რომლებიც ცოცხლები იყვნენ მემკვიდრეობის სიცოცხლის მომენტისათვის, სიკვდილის მომენტისათვის. Ფიზიკური პირი დაბადებიდან გარდაცვალებამდე შეიძლება იყოს როგორც კანონით, ასევე ანდერძით მემკვიდრე, მაგრამ კანონი უშვებს გამონაკლისებს იმათ მიმართ, რომლებიც ჯერ კიდევ არ არიან დაბადებული სამკვიდროს გახსნის დღისათვის. Ანუ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 1317 მუხლი ადგენს, რომ მემკვიდრეები შეიძლება იყვნენ კანონით მემკვიდრეობის დროს პირები, რომლებიც ცოცხლები იყვნენ მამკვიდრეობის სიცოცხლის მომენტისათვის და აგრეთვე მამკვიდრეობის შვილები, რომლებიც მისი გარდაცვალების შემდეგ ცოცხალი დაიბადებდნენ. Ანუ კანონი აქ ხაზს უსვამს, რომ მამკვიდრეობის შვილების გარდა სხვა ნათესავები, რომლებიც მისი გარდაცვალების შემდეგ დაიბადებიან, კანონით მემკვიდრეობის სიცოცხლეში არ ირიცხებიან. კანონით განსაზღვრული არის კანონით მემკვიდრეთა რიგი. პირველი, თუნდაც ერთი მემკვიდრის არსებობა გამოირჩევა შემდეგი რიგის მემკვიდრეობას. შემდეგი რიგის მემკვიდრის მოწვევა სამკვიდროს მისაღებად ხდება მხოლოდ მაშინ, თუ პირველ შემთხვევაში წინა რიგის მემკვიდრეები არ არიან, მეორე შემთხვევაში თუ წინა რიგის ყველა მემკვიდრე უარი თქვა სამკვიდროს მიღებაზე და მესამე შემთხვევა არის წინა რიგის ყველა მემკვიდრეს ჩამოერთვა სამკვიდროს უფლება ანდერძით ან კანონით გათვალისწინებული სხვა საფუძვლით. Რაც შეეხება ანდერძის მემკვიდრეობას, ანდერძის ქონება შესაძლოა მამკვიდრეობის მიერ გადაეცეს ის, რომელიც არ არის ან არის კანონით მემკვიდრეთა რიგიდან. მემკვიდრეთა უფლება მიიღო სამოქალაქო ქონება დამოკიდებული არის მათ სამკვიდრო ქონება დამოკიდებული არის მათ რიგზე. Როგორც უკვე აღნიშნე, არსებობს კანონით მემკვიდრეთა ხუთი რიგი. პირველ რიგში შედიან გარდაცვლილი შვილები, გარდაცვლილის შვილი, რომელიც მისი სიკვდილის შემდეგ დაიბადება, მშობლები და მეუღლე. მეორე რიგის არის გარდაცვლილის დები და ძმები. მესამე რიგშია ბებია და პაპა. დედმამის მხრიდან, ასევე ანუ ორივე მხრიდან. მეოთხე რიგი არის ბიძები, დედის ძმა და მამის ძმა, დედები და მამიდები. მეხუთე რიგი არის ბიძაშვილები, დედაშვილები და მამიდაშვილები. თუ წინა რიგის თუნდაც ერთმა მემკვიდრემ ისარგებლა სამკვიდრო ქონების მიღების უფლებით, მომდევნო რიგის მემკვიდრე ამ უფლებას ვეღარ ისარგებლებს. ერთი რიგის რამოდენიმე მემკვიდრის არსებობის შემთხვევაში სამკვიდრო მათ შორის თანაბარ წილად დაწინდება. საქართველოს სამოქალაქო კოდექსი ასევე იცნობს უღირსი მემკვიდრის დეფინიციას. ანუ 1310 მუხლი ითვალისწინებს, არც კანონით და არც ანდერძით მემკვიდრე არ შეიძლება იყოს პირი, რომელიც განზრახ ხელს უშლიდა მამკვიდრეობას მისი უკანასკნელების განხორციელებაში და ამით ხელს უწყობდა თავისი ან მისი ახლობელი პირების მოწვევას მემკვიდრეებად ან სამკვიდროში მათი წილის გასდას, ან და ჩაიდინა განზრახი დანაშაული ან სხვა ამორალური საქციელი მოანდერძის მიერ ანდერძში გამოთქმული უკანასკნელი ნება სურვილის საწინააღმდეგოდ.
თუ ეს გარემოებანი დადასტურებული იქნა სასამართლოს მიერ. მოყვანილი ნორმა ხაზს უსვამს იმ გარემოებას, რომ მემკვიდრედ ყოფნის უფლება პირს მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩამოერთვება, თუ ისეთ მოქმედებას ჩაიწერს, რომლითაც ხელს უწყობს თავისი ან მისი ახლობელის პირების მოწვევას მემკვიდრეებად. ან სამკვიდროში მათი წილის გაზრდას. ანუ აქ მთავარია სუბიექტური მიმართულება, განზრახი მოქმედება, თუმცა კანონი ნათლად მიუთითებს, რომ განზრახი მოქმედება მხოლოდ მემკვიდრედ მოწვევის მიზნით უნდა იყოს ჩადენილი და არა ამ მიზნის გარეშე, ანუ კუმულატიური პირობაც გვაქვს ახეთებს. სამოქალაქო კოდექსის 1311 მუხლით ჩვილების კანონით მემკვიდრეებად ვერ იქნებიან მშობლები, რომლებსაც ჩამოართვა ჩობლების უფლება და სამკვიდროს გაქმნის დღისათვის არ არიან აღდგენილი ამ უფლებებში. კანონით მემკვიდრეები ვერ იქნებიან აგრეთვე პირები, რომლებიც ბოროტად თავს არიდებენ მათზე დაკისრებულ მოვალეობას, ერთჯერად მემკვიდრებელი, თუ ეს გარემოება დადასტურებულია ასევე სასამართლო წესით. ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ გარემოებასაც, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 1310 მუხლში მითითებულია უღირს მემკვიდრედ ცნობის საფუძველი, როგორც კანონით, ასევე ანდერძის მემკვიდრეობის დროს. სხვა შემთხვევაში კი კანონი ითვალისწინებს მხოლოდ კანონით მემკვიდრეობის დროს უფლების ჩამორთმევას. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მამკვიდრეებს შეუძლია შეადგინოს ანდერძი იმ პირის სასარგებლოდ, რომელსაც ჩამორთმეული აქვს მშობლის უფლება, ან რომელიც ბოროტად თავს არიდებს მათზე დაკისრებულ მოვალეობას. ანუ მამკვიდრეებმა უნდა აპატიოს მას და თავისი გადაწყვეტილება გამოხატოს ანდერძში. რაც შეეხება სამკვიდროს, ეს არის ქონება, რომელიც მემკვიდრეობით გადადის. სამკვიდრო შეიცავს გარდაცვლილის როგორც ქონებრივ უფლებას, ან სამკვიდრო აქტის, ასევე მოვალეობას, სამკვიდრო პასის. ავგენის ურთიერთობას, რომელიც მემკვიდრეობას ჰქონდა სიკვდილის მომენტისათვის. რამდენადაც სამკვიდრო წარმოადგენს იმ უფლებებისა და ვალდებულებების კომპლექს, რომელიც მემკვიდრეობას ჰქონდა სამკვიდროში შედის არა კონკრეტული საქმე, არამედ უფლება ამ საქმეზე. როდესაც ვამბობთ, რომ ესე თუ ის ნივთი შედის სამკვიდროში, აუცილებლად იგულისხმება უფლება ამ ნივთზე. ამიტომ სამკვიდრო შეიძლება შევიდეს უფლება ისეთ ნივთებზე, გადაცემულია სხვა პირისათვის გირაოდ, მაგალითად შესანახად, გასაყიდად და ასე შემდეგ. ასევე ქონება, რომელიც მამკვიდრების გარდაცვალებამდე უნდა მიეღოთ და არ მიუღია მას. მაგალითად, სამკვიდრო მოიცავს ზიანის ანაზღაურების უფლებას, რომელიც სასამართლო მიაკუთვნა მამკვიდრეს, რომელმაც ვერ მოასწრო სიცოცხლეში მისი მიღება. მიუღებელი ხელფასით შეიძლება იყოს და სხვა შემთხვევებით. სამკვიდროში არ შედის ის ქონებრივი უფლებები და მოვალეობები, რომლებიც პირადი ხასიათისაა და მხოლოდ მამკვიდრეს შეიძლება ეკუთვნოდეს. ასევე კანონთან ხელშეკრულებით გათვალისწინებული უფლებები და მოვალეობები, რომლებიც მოქმედებს მხოლოდ კრედიტორისა და მოვალის სიცოცხლეში და ხდება მათი სიკვდილით. მაგალითად, უფლება ალიმენტზე და პენსიაზე, ან სხვა შემთხვევებში. მამკვიდრეებს შეუძლია ანდერძში გაითვალისწინოს ისეთი ქონება, რომელიც ანდერძის შედგენის დროს ჯერ კიდევ არ გააჩნდა, თუ სამკვიდროს დღისათვის ასეთი ქონება მისი საკუთრება იქნება. კანონი სპეციალურად მიუთითებს ისეთი სახის ქონებაზე, რომელიც სამკვიდროში არ შედის და მემკვიდრეთა შორის არ გაიყოფა. ეს არის საგვარეულო წიგნები, ოჯახური მარკიანე, სულის მოსახსენიებები და სხვა საკულტო წიგნები. ასევე მათ რიცხვში შედის საფლავიც. ეს საგნები გადაიცემა რომელიმე მემკვიდრეს საკუთრების უფლებით დამკვიდრებული ჩვეულების თანახმად. მემკვიდრემ შეიძლება საერთოდ უარი თქვა სამკვიდროს მიღებაზე, მაგრამ ეს არ არქმევს უფლებას მიიღოს აღნიშნული ქონება, რადგან ეს ქონება არ შედის სამკვიდროში. ასევე დოკუმენტები, რომლებიც ეხება მამკვიდრებლის პიროვნებას, მის ოჯახს ან მთელ სამკვიდროს. მემკვიდრეებს შორის არ ნაწილდება ეს ყველაფერი და მათ საერთო საკუთრებად რჩება. რაც შეეხება არაქონებრივ უფლებებს, ისინი მემკვიდრეობით გადადიან. ასევე კანონი კრძალავს მემკვიდრეობის სიცოცხლეში სამკვიდროს სავალდებულო წილისა და სანდერსო დასაკისრის თაობაზე სხვა პირებს შორის რაიმე ხელშეკრულების დადებას. ასეთი ხელშეკრულება დადებისთანავე არის ბათილი.
მადლობა გიხდით ყურადღებისათვის. ეს იყო პირველი ლექცია ლექციათა ციკლებს შორის. სხვა ვიდეო ლექციებში ჩვენ უფრო დეტალურად განვიხილავთ მოცემულ საკითხს.